სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო ახორციელებს ძალიან მნიშვნელოვან საინტერესო პროექტს. ჩვენ 10 ქვეყანაში ყავს ახალგაზრდელებები, რომლებიც მუშაობენ, როგორც რა თქმა უნდა, საქართველოს პროპაგანდის მხრივ, ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ერთობლივი აქციები ხორციელდება საქართველოს კულტურის, ტრადიციების გაცნობის კუთხით, სპორტული აქტივობის კუთხით, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა რაც მოხდა, ეს არის, რომ პოლონურ მეგობრებთან ერთად მან ხორციელდა ძალიან მნიშვნელოვანი საქველმოქმედო აქციები, შეგროვდა საკმაოდ ნორმალური თანხა, მაგრამ თანხაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ეს იყო სოლიდარობა გამოცხადებული ჩვენი პოლონელი მეგობრების მხრიდან და მადლობა მინდა გადავხადო როგორც ჩვენ სელს პოლონეთში, ასევე მის მეგობრებს და იმ ყველა ორგანიზაციას, ვინც მიიღო მონაწილეობა. ძალიან კარგია, რომ ელჩები და საერთოდ ეს პროექტი მუშაობს წარმატებით და დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროექტი გაგრძელდება ასევე წარმატებით. მადლობა მინდა გადავხადო ყველა იმ ახალგაზრდას, რომელიც სტიქიის პირველივე დღეებიდან იყო ჩართული ჯერ კიდევ თბილისში პრობლემების მოგვარებაში, შემოწირულობებში და ახლა უკვე საზღვარგარეთ იმ სოლიდარობისათვის, რომელიც სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ ახალგაზრდა ელჩებმა წამოიწყეს და ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ჩართულობა, ჩვენ გვაქვს შემოწირულობები. es არის ჩვენი ქვეყნისადმი სოლიდარულობის გამოხატულობა, რისთვისაც კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველა ახალგაზრდას, ყველა ორგანიზატორს, რომლებმაც გამოხატეს სურვილი ამ საკითხებში დახმარებაში. ასოციაციის ხიდი საქართველოსთან დახმარებით შეძლეთ პოლონეთში ქალაქ კრაკოვში შეგვეგროვებინა თანხა სტიქით დაზარალებულთა დასახმარებლად. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს ელჩს პოლონეთში ნიკოლოზ ნიკოლოზიშვილს გაწეული დახმარებისთვის. თანხა გადაირიცხა მერიის ოფიციალურ ფონდში სტიქით დაზარალებულთათვის.